სოფლიოს ერთ-ერთი უდიდესი და უსასტიკესი დამპყრობელი თემურლენგი შვიდგზის შემოესია საქართველოს. ქართულ ისტორიოგრაფიაში დამკვიდრებული თვალსაზრისით ჩვენს ქვეყანაში მისი ლაშქრობებისთვის დამახასიათებელი სისასტიკე გამოწვეული იყო რელიგიური ფაქტორით. 1400 წელს საქართველოს საზღვრებთან მეექვსედ მომდგარი თემურლენგი მოციქულს უგზავნის ქართველთა მეფეს და მას მორჩილებასა და აინჯის ციხიდან გათავისუფლებული თაჰერ ჯალაირის გადაცემას მოსთხოვს. პასუხად ქართველთა მეფე ღირსებით სავსე წერილს უგზავნის დამპყრობელს. რადგან სარკინოზი და ურჯულო ხარ, არ გეცოდინება წინასწარმეტყველთა მიერ თქმული. უფალი ამ პარტავანთა შემუსრავს, ხოლო მდაბალთა მოსცის მადლი. ჩემი მეფობით არც უმცირესი და არც უპატიო ვარ შენზე, რადგან დავით წინასწარმეტყველის ძირთაგან ვარ წარმოშობილი. ბაგრატიონები ღვთისგან ვართ მირონცხებულნი და მისი განგებით ვმეფობთ. ჩვენ იმ დავით მეფისა და წინასწარმეტყველის ტომისანი ვართ, რომელზედაც ბრძანა უფალმა. ერთგზის ვეფუცე წმიდასაჩემსა დავითს და მე არავეცრუო მას ნაყოფისაგან მუცლისა შენისა დავსვა საყდართა შენთა. ეს ის დავითია, რომელმაც შურდულით მოკლა გოლიათი და მისი ქედმაღლობა დაამცრო. მე ღვთის განგებითა და მრავალმოწყალებით ვარ დადგენილი საქართველოს მეფედ. მისივე მადლით არ ვისაქვს ჩვენზე ხელმწიფების უფლება, რადგან ზეციურ მეუფეს იესო ქრისტეს ვემორჩილებით. მეფობა შენი სწრაფლწარმავალი და უმემკვიდროა. იმ ქვეყნად მარადიული დაუშრეტელი ცეცხლი მოგელის, რომელიც ბოროტის მსახურთათვისაა განკუთვნილი, შენთვის და შენი მსახურებისთვის. ეშმაკის მზაკრული ხელოვნებით დაგიპყრია მთელი აღმოსავლეთი. მისი ძალით ყავს მეომართა სიმრავლე. ხუთგზის მოსულ ხარ და აგიოხრებია ჩემი სამეფო, ღვთის მშობლის წილხვდომი ქვეყანა. ესეც იცოდე, რომ ყოველივე შენი ძალმოსილებით კი არ ხდება, არამედ ჩვენი ცოდვების სიმრავლის გამო. ქართველებს ასე გწურთნის უფალი. თუ დიაცი არ ხარ და სეფექალი, მოდი აქ შენი სპით. თუ არა და ღვთის ძალითა და ჩემი გამორჩეული მეომრებით, თავად მოვალ შენთან. მართალია შენგან ბევრი ბოროტება გვიგემია, მაგრამ უვნებლად არც შენ წასულ ხარ ჩვენგან. რაც ეხება თაჰერ ჯალაირის გადაცემას, მეფე გიორგი მამაზედაც უარი განაცხადა თემურლენგს და ეს უარი ასე დაასაბუთა: ქართველებს წესა დარგვაქვს შემოკედლებული კაცის ვინმესთვის გადაცემაო.